ხულოს ქედის და შუახევის შემდეგ აჭარის განათლების კულტურისა და სპორტის სამინისტრომ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად 3 წლის ანგარიში ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში წარადგინა სკოლების რეაბილიტაცია, სტუდენტთა დაფინანსება და სტაჟირება, კულტურის სხვადასხვა მიმართულების ხელშეწყობა და გაზრდილი პროექტების დაფინანსება. ეს აჭარის განათლების სამინისტროს მიერ გასულ წელს შესრულებული პროგრამებია. უწყება პროგრამების განსახორციელებლად წელს 41 მილიონ ლარზე მეტს დახარჯავს. ჯანდაცვის მინისტრი უწყების მუშაობას დადებითად აფასებს. რეგიონში უკანასკნელი 3 წლის ყველაზე წარმატებულ პროექტებს შორის ნუგზარ სულმანიძე რესპუბლიკური საავადმყოფოს მშენებლობასა და დედათა და ბავშვთა ცენტრ თანას დაარსებას ასახელებს. წელს მიმდინარე და ახალი პროექტებისთვის 14 მილიონ 47.940 ლარი დაიხარჯება. პროგრამები, ეს გახლავთ გულის ქირურგია, ეს სახსრების ენდოპროთეზირება, ეს გახლავთ დამატებით სამედიცინო მსახურება და სხვა, რომელიც ძალიან ჭირდება ჩვენ მოსახლეობას, ძალიან მაღალი მომართვიანობა არის და მე მოხარული ვარ, რომ ადამიანები ჩვენი პროგრამების მეშვეობით ხებულობენ სამედიცინო სერვისებს, რომლის მიღება პროგრამების არასრულ შემთხვევაში მათთვის ხელმისაწვდომი იყო. საზოგადოებით ცოტა უფრო ფართო ფენებს ესაუბრებით იმ წარმატებულ ჩვენი საზრით მათიაზრდაც პროექტებზე, რომელიც გოცელდა ერთის განათლების, კულტურის, სპორტის მიმართულებით, ამავე დროს იმ სიახლეებზე, რომელიც შეიძლება უფრო მოდიფიკაცია იყოს საკეული პროგრამის, ან დაუშვათ ახალი პუნქტი იყოს ამას. შესაბამისად, იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც ვართ, უფრო კონკრეტდებით.